მე ვარ დათა კობახიძე, ტყის მოვლა აღდგენის დეპარტამენტის უფროსი. დღეს ვიმყოფებით ქვემო ქართლში, წითელი ხიდის სატყეო უბანზე. მინდა გაგაცნოთ 65 ჰექტარზე განხორციელებული და მიმდინარე პროექტი, რომელიც ემსახურება ტყის მოვლა აღდგენას გაშენებას მათ შორის. პროექტი ეროვნული სატყეო სააგენტოს ინიციატივით მომზადდა, შემდეგ შესაბამისი პროცედურების დაცვით მიმდინარეობს ტყის აღდგენა გაშენების პროექტის განხორციელება, რაც ითვალისწინებს ტერიტორიაზე 50,000 ერთეული ნერგის დარგვას, ასევე ბუნებრივი განახლების ხელშეწყობისთვის შესაბამისი ღონისძიებების განხორციელებას. 2025 წელს დაირგვა 25,000 ნერგი, ხოლო მიმდინარე წელს დამატებით დაირგვება 25,000 ნერგი. 25,000 ნერგი იქნება ჭალის მუხა, რომელიც წითელი ნუსხით დაცულია და უმნიშვნელოვანესი აღნიშნული ჰაბიტატის, აღნიშნული ბიომრავალფეროვნებისთვის და საერთო ჯამში ეს პროექტი უზრუნველყოფს მაღალი კონსერვაციული ღირებულების მქონე ჭალის ტყის შექმნას, რაც მაქსიმალურად იქნება მიახლოვებული ბუნებრივთან და საერთო ჯამში შეასრულებს იმ ფუნქციას, რაც უნდა უზრუნველყოს ჭალის ტყემ და შეასრულებს იმ ეკოსისტემური სერვისის სრულ უზრუნველყოფას.